გამარჯობათ, მოგესალმებით. დადგა სამშაბათი საღამოს 9:30. მე გახლავთ გიორგი დარასელია. მინდა აუცილებლად მოვიკითხო უცხოეთში მყოფი ქართველი პატიმრები და ყველა ის ადამიანი, ვინც გაჭირვებასა შინა არის და დღევანდელი ჩვენი თემა იქნება ის განსხვავებული იქნება. დღეს ყავს ორი უსაყვარლესი მოძღვარი და კაი ადამიანი და ძალიან მინდოდა ეს ეთერი რო შემდგარიყო, იმიტომ რომ რაღაცა ეს ადამიანები არა მარტო როგორც მოძღვრები ამხნევებენ ადამიანებს, არამედ ძალიან ხელოვნების ხრი ძალიან კარგ რამეს ქმნიან და მინდოდა რომ მომეწვია და ესე რომ მობზანდით მამა გიორგი და მამა იოსები ყავს, ჩემი წარდგენა არ სჭირდებათ, ამ ადამიანებს ძალიან ბევრი ადამიანი იცნობთ პირადად და ისედაც ძალიან დიდ პატივს გცემთ მამაო და გცემენ ადამიანები ძალიან წერდნენ მამაო ხშირად თქვენს შესახებ, რომ რაც იქნებ მოიწვიოთ და ჩემთვისაც დიდი პატივია თქვენი მოწვევა და რა ვიცი, მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ ამისათვის და მამაო თუ შეიძლება აი კითხვით გადმოვალ რა როგორც მოძღვრები აი რაში გეხმარებათ ის რომ აი სიტყვაზე რელიგია და ხელოვნება რო ავიღოთ ესეთი რაღაცა იმიტომ რომ ძალიან ამშვიდებს თქვენი არა მარტო საუბარი არამედ თქვენი შექმნილი ის ლამაზი რაღაც რაც მომავალ თაობას აუცილებლად დარჩება 100 და 200 წლის მერე და თუ შეიძლება მამაო რამ გადაგაწყვეტნა ეს ნიჭი საერთოდ საიდან მოდის მადლობა ღმერთს დღევანდელი დღისთვის ყველაფრისთვის მოგესალმებით ყველას მე მინდა ვთქვა რომ ყოველი ნიჭი ღვთისაგან არის რა თქმა უნდა ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ სარწმუნოებაზე და ხელოვნებაზე ალბათ უპირველეს ყოვლისა ყველაზე ახლოს ჩვენ უნდა გავიხსენოთ დავით წინასწარმეტყველი რომელიც თვითონ ფსალმუნთა მგალობელი იყო საერთოდ სარწმუნოება პირველი ის არის რომ ადამიანი მიყავს ღმერთამდე ხო ანუ ინტერესი რა არის მორწმუნე ადამიანის ეს სასულიერო პირი იქნება თუ ერისკაცი რომ დაიბრუნოს ის რაც დაკარგა ანუ სამოთხე ანუ ღმერთთან კავშირი ღმერთთან ურთიერთობა თვითონ შეიძლება ითქვას რომ თვითონ აი მაგალითად გალობა რა არის ეს არის წართქმითი ლოცვა ხო თვითონ აი მე მინდა ვთქვა რომ დღეს ცოტა მიჭის ხა პოეზიის საუბარი სადაც ხა მამა იოსებ ხოხონიშვილია მე მინდა ვთქვა რომ ალბათ 21 საუკუნეში ესეთი პოეტები შეიძლება თუ ძალიან ხმამაღლა გამომიდეს არც არიან და თუ არიან ძალიან ცითით საძებრები სადღაც ალბათ ხევსურეთის მთისწვერზე და აი მე ნამდვილად მინდა ვთქვა რომ ჩვენთვის არის ერთი სამწუხარო რამ სანამ გავაღრმავებ ამ საუბარს ძალიან ხშირად ფიქრობენ რომ მორწმუნე ადამიანს არანაირი კავშირი არ უნდა ჰქონდეს ხელოვნებასთან. თქვენ წარმოიდგინეთ სამწუხაროდ ესეთი მიდგომა არის. მე ძალიან ბევრი დახვეწილი ხელოვანი მინახე, მაგალითად კარგი მომღერალი, კარგი პოეტი, შემოქმედი ადამიანი და როდესაც მიკითხია რომ რატომ არ ემსახურება, რატომ არ მიყვება ამას, ის ამბობს რომ ისი მე ვიღაცა მირჩია რომ ეს არ არის რელიგიური. რელიგიური არ არის ერთ-ერთი რამ, რაც არ არის ღვთისთვის სათნო. რაც არ არის ღვთისთვის სათნო, ის არ არის არც სათნო კაცისთვის. თორე რატომ ახლა აი ჩვენ მაგალითად არის ისეთი ლექსი შეიძლება ადამიანმა დაწეროს და ისე წაიკითხოს წესიერად წამკითხველმა, რომ სისხლი აგიდუღოს, როგორც უთქვია ჩვენს წინაპრებს, ხო? შეიძლება იმ წაკითხულმა ლექსმა მართლა ლოცვის ხასიათზე განგაწყოს. შეიძლება სიმღერა მოისმინო მაგალითად, რომელმაც ისე დაგამშვიდოს, აი ძალიან ბევრი სანუგეშო სიმღერებია მაგალითად, რომელთაც აი დღეს უამრავი თქვათ შვიდმკვდარი დედა, უამრავი ქვრივი არის თქვათ ეს მამაკაცი იქნება თუ დედაკაცი იქნება და არის ისეთი შემოქმედება, რომ გამშვიდებს ლოცვის მერე უკვე თავისთავად ხდება. აუცილებლად ნუგეშად არის კი? ეხლა მე ნამდვილად მინდა აი ხა ჩვენ ვცდილობთ რომ შეიქმნას კომპოზიცია ნანა მეფარიშვილის ტექსტი არის ნუტირი თუ მართლა გიყვარო ეს ყველამ კარგად იცის ნეტარი ავგუსტინეს სანუგეშო სიტყვები და მე ჩვენ ფიქრობთ ყველანი რომ ძალიან ბევრისთვის იქნება ეს ნუგეში და მე მინდა ვთქვა რომ ძალიან ბევრია დამოკიდებული თითოეულ პოეტზე თითოეულ კომპოზიტორზე აი როგორ შექმნის რა შექმნის აი ხა თქვენ თანამედროვეობა ახსენე და მე მინდა ერთი რამ თქვა თანამედროვეობაში ის მადლმოსილი სიტყვები ნელ-ნელა იკარგება და რა არის ამის მიზეზი ვინ არის ამისი ავტორი თანამედროვე სერიალები ჯერ ეგერთი მე მინდა ვთქვა რომ წმინდა ილია მართალი ხო ამბობს რომ ერის დაცემა იწყება მაშინ როცა ერი ისტორიას ივიწყებს
როგორც დიდი პოეტი იყო და არა სხვისი მისაბაძი რა გვჭირს თუ არა კი. ჩვენ ისეთი ისტორია გვაქვს და ისეთი თუნდაც თანამედროვე ისტორია. ამდენი დაკარგული ტერიტორიები, ამდენი ახალგაზრდა მიცვალებულები, ამდენი ტყვეები, ხო? ჩვენ კიდე ბევრი რამე არ ვიცით. რომ შეიძლება ამ საკითხზე შევეხოთ და არა იმ გარყვნილებას. აი ხა მე არავის არ მინდა თქვა, არავინ არ მინდა განვიკითხო, მაგრამ ჩვენ ყველას ყავს მოზარდის შვილები. ხორციელი შვილები და ყავს რა თქმა უნდა როგორც სასულიერო პირებსაც, რომ სულიერი შვილები. ამასინად ფიქრობდი ერთს რა, რომ მართალია რომ უკაცრავად ამ სიტყვაზე, მაგრამ ბილსიტყვაობა ყოველდღიურად რო იტყვენ მოდაში შემოვიდა, უკვე შიშის გარე შემიდის ეს. ადრე ქართველი კაცი რო შეიგინებოდა, მაინც სადღაც ღვთის შიში ქონდა, ეხა რა თქმა უნდა მე ყველაზე არ მომბობ, მაგრამ იყო მიზეზები, ხო? დღეს ეხლა აი თქვენ წარმოვიდგინეთ, მე შემიძლია პირდაპირ კითხვა დაუსვა ტელეკომპანიებს, ვინც იღებს ამ სერიალებს. რისი თქმა სურთ ამათ? არაფრის, აი არაფრის მთქმელი სერიალები გადის. ხო, ავიღოთ გინდა ეს ჩემი ცოლის დაქალები, გინდა ეს მაესტროზე დაიწყო ეხლა ჩვენს გვერდით. მე დავარქმევდი ამ სერიალის რეჟისორებს ჩვენს გვერდით ერის მტრებს, იმიტომ რომ ყოველნაირი მორიდების გარეშე მიდის ბილსიტყვაობა. ისეთი ბილსიტყვაობა, რომ აი ამასაც მე უთხარი ჩვენს მამებს და ჩვენს თიქაროსნებს, რომ იცით რა არის, მიუხედავად ამდენი შემოტევებისა, უზნეობის შემოტევებისა, არსებობს ახალგაზრდა მოზარდების კატეგორია, რომელიც დამერწმუნდეთ რა, რომ ცოდვის წინააღმდეგ ბრძოლაში, ანუ განცდა აქ მას თავისი ცოდვის. და უნდა რომ მთელი დღე არ იბილსიტყვაოს, არ შეიგნოს, მაგრამ დილ და საღამოდე რო უყურებს ამ სერიალს ქართულს. თქვენ ნახეთ, აი ნათარგმ სერიალში თუ არის ამდენი ბილსიტყვაობა, ან თუ არის საერთოდ. და რო უყურებს ამ ქართულ სერიალს, იცი ის ფიქრობს, რომ ეთყობა ეს ჩვეულებრივი რაღაცა. ნორმა, ხო, ცხოვრების და გინდა არ გინდა, როგორც იტყოდა მაგალითად გოდერძ ჩოხელის აქ ძალიან კაი შემოქმედება მოხევის სადღეგრძელო. თერგივით ჩაითრია ეს ახალგაზრდობა აი ამ ყოველდღიურის ბილსიტყვაობამ რა და ამიტომ მე მინდა იმ მადლობა თქვენ რომ ამ საკითხს შეეხეთ, რომ ხელოვნება, დახვეწილი ხელოვნება. ალბათ შეიძლება ითქვას რა, მე ესე კიდე დავარქმევდი ღვთისწყალობით. შეიძლება ითქვას, რომ იცით როგორ მინდა თქვა, ძალიან არ მინდა რომ ხომ გავუმედეს რაღაც ქრისტიანული ხელოვნება. იმიტომ რომ ყველა ხელოვნება ხო ხელოვნება არ არის. ისევე მე როგორც მე შემიძლია თქვა რომ ყველა მეცნიერება არ არის. მეცნიერება რომელიც ღვთის არსებობას უარყოფს, როგორ შეიძლება ამას მეცნიერება დავარქვათ? ან მე მინდა პირდაპირ თქვა, მეცნიერება რომელიც ამბობს რომ 20 მილიარდი წლის წინ თურმე რაღაც დევების ნაფეხურები აღმოაჩინეს. გადაშალეთ საეკლესიო კალენდარი, გადაშალეთ ახალი აღთქმა, გადავშალოთ ბიბლია და ყოველი წლის კიდე ერთხელ მინდა თქვა, გავიმეორო საეკლესიო კალენდარი, რა 20 მილიარდ წლის წინ ცხოვრებაზეა საუბარი. აბსოლუტურად სულ სხვა არის და ამიტომ მე მინდა თქვა, რომ ქრისტიანული ხელოვნება უნდა არსებობდეს ალბათ რა, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ძალიან დიდი პოეტები, აგერ თვითონ მამა იოსები, მე ალბათ შემოგთავაზებ თავის აუცილებლად შემოქმედებას. ძალიან დიდი, მე არ მინდა ხა ვინმე თქვა, იმიტომ რომ ძალიან ბევრია ჩვენი მეგობრები და არ მინდა ვინმეს ვაწყენინო. თუნდაც იგივე ნანა მეფარიშვილი ავიღოთ, ტარიელ ხარხელაური ავიღოთ, სულ სხვადასხვა განხრა, ნანა ცინცაძე არის. აქ ხშირად მინახია მაგალითად ვაჟა ოთარაშვილი, არის თემური ჩალაბაშვილი და ძველები მაგალითად ახლა გაბურები არიან, ძველი პოეტები, ხა ბესარიონ გაბურის ნაწერები დღესაც რო იტყვიან ძარღვს, სისხლს აგიდუღებს, ძალიან ბევრი არიან რა, რომელთაც იმედზეც შეგიძლია მომავალი თაობა ამყოფა, რომელთა ლექსი შეგიძლია წაიკითხო შიშის გარეშე, რომ იქ რამე რაღაც უხამსი სიტყვები არ შეგხვდება. და რა თქმა უნდა ისინიც შეიძლება ვახსენოთ, თუმცა დღეს აქ მე მოვერიდები ვინმეს ხდები, რომ არ მინდა რომ განკითხვა გამოვიდეს. რომლის უბრალოდ წიგნთან მიკარება არ შეიძლება. იმიტომ რომ იცი რომ მარტომაც არ უნდა წაიკითხო, იმიტომ რომ შენი გონება ძალიან დაბინძურდება რა და დიახ, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა მამო, ესეთი ლამაზი საუბრისათვის. მამო, თუ შეიძლება იმასთან დაკავშირებით მინდოდა კიდე მეკითხა, რომ ეხა ესენი არიან ეს ხელოვნები და ეხა მათი სერიალები, მათი ფილმები თუ რაც იქნება, ხო, მათი შექმნილი, ხო, რაღაცა დროებითი არის რა. ანუ რაღაცა
ღალატია ხო იცით აი ანუ დროის ამბავიაო თორე მე აუცილებლად ყველა ხდება და თან საქართველოს ცხოვრები ადამიანი ხო გონიერი არის და ეხა არ მგონია რომ რაღაცა დაბინდონ მათი გონება ისე თუმცა პატარებზე ძალიან მოქმედებს ეხა მოზარდებზე მაგრამ საბედნიერო რა არის იცით მამაო თქვენი შემოქმედება ის სიტყვაზე რასაც უწმინდესი სიტყვაზე აკეთებს ესეთ ლამასაგალობლებს წერს ხო და რა ვიცი ეს ამხელა გუნდები ასრულებენ ხო ეს ყოველთვის დარჩება და მათი ისინი ხვალზე არავის არ ემახსოვრება იმიტომ სიბოროტე ხო აუცილებლად გამომჟღავდება და ეს სერიალების შემდეგ რაღაცა აი ესე როგორც სანაგვე ყუთში რაღაცა გადაიყრება მაგრამ ის ადამიანები ხა ჭავჭავაძე და ისინი სულ შემორჩნენ მაგრამ მათ ისინი ვისაც ბაძავენ ისინი არავინ არ იცის სად არიან ხო საერთოდ თუ შეიძლება მამო აი ამასთან დაკავშირებით აი ეს მამო როგორ უნდა შემოინახოს ადამიანმა როგორ უნდა გაუთხილეთ ამ ყველაფერს და როგორ უნდა იმიტომ რომ ქრისტიანობას მამო აი თქვენ რასაც აკეთებთ ხო მართალი სიტყვა და ამ მართალ სიტყვას არ ჭირდება ეს პიარი ეს ის და ამიტომ რაღაცნაირად ჩვენთვის რაღაცა ვიწრო წრემიცი სამწუხაროდ მამაო აი როგორ უნდა მოხდეს აი ამის აი უფრო ფართოდ აი მასაში თუ ადამიანებში ხო რომ გავცელდეს ეს ყველაფერი იმიტომ სამწუხაროდ ვიღაცები ბლოკავენ თუ რა ხდება არ ვიცი მაგრამ ეს არ გადის ფართო იმას საზოგადოებაზე ხო ეხლა თქვენ რომ სიტყვაზე ეს წიგნი ეს ლექსები რომელიც აქვს ხო მამა იოსებს რომ მიიტანოთ რუსთავი ორზე ან ნებისმიერ ტელევიზიაში არ აწყობთ იმიტომ რომ მათ ნამუს ამხელს ხო ეს ყველაფერი აი რატო ხდება ხოლმე მამაო რატო მართავენ რაღაცა ესეთი ადამიანები რატო არც გული მწყდება რა თუ შეიძლება მამაო დიგიტალია მამაო არ გაუშვებენ რატომ უნდა მიიტანოთ თან არც მენანება კიდევაც მათთან ისათანათ ეს თუ შეიძლება მამო აი ხმა წინაპართა რო გაქვთ აი თუ შეიძლება რომ შემოგთავაზოთ რომ რაღაცა დიახ თუ მოდით ჯერ მაშინ მე პატარა წინა კომენტარს ჩანაც თუ გააკეთებთ დიახ აი თქვენ რომ ბძანეთ როგორ შემოინახოთო ხომ ესე იგი უპირველეს ყოვლისა ადამიანი უნდა იყოს ღვთის მოშიში და ფიქრობდეს ჭეშმარიტებაზე ანუ სულის ცხონებაზე რომ ის რაც დაიკარგა ადამ და ევადან აქეთ ისევ დავიმკვიდროთ იქ ჩვენი მარადიული სამყოფი ესე იგი სარწმუნოებაა პირველ რიგში რომელიც ადამიანს აძლევს ღვთის მოშიშებას რამე თუ დასაბამის სიბძნისა შიში არის ღვთისა ხომ აი წმინდა მამა იოანე კრონშტანტელი ბრძანებს რომ სარწმუნოებაო არისო გასაღებიო ღვთის საგანძურისაო და ადამიანი ამ საგანძურში იმდენ საგანძურს პოვებს რამხელაც მისი სარწმუნოება არის ანუ როგორი გასაღებიც უყრავს თუ კი ადამიანს ღვთის შიში არ აქვს ნუ იმან არ იცის რომ ამით კარგავს სასუფეველს და ის ადგას ჯოჯოხეთის გზას ასეთ ადამიანს ვერც ვერაფერს მოაწონებ რამე თუ ღვთისთვის სათნო მისთვის სათნო არ არის აქედან გამომდინარე ბრძანებდა ჩვენი დიდი ერის მამა წმინდა ილია მართალი რომ ერი თავის წიაღიდან წარმოაჩენს ხოლმეო თავის დიდ ბუნებოვან შვილებსაო ზოგი მათგანიო თავისი ღვაწლისა გამო წმინდანების შარავანდედებით იმოსებიანო და ზოგიცა თავისი პირადი გმირული ქცევისა გამო გმირობის გვირგვინებით იმკობიანო და რადგან ჩვენს ერს მრავლად ყავს წმინდანის შარავანდედით მოსილნიცა და გმირების გვირგვინებით შემკულ ნიცაო გახსოვდეთ არ დაივიწყოთ წინაპარი რამე თუ ვინც წინაპარი დაივიწყა იმას მომავალი არ ახავს წარმოვიდგინოთ მამა გიორგიმ რაც ბძანა ეს ყოველივე რაც ხდება დღევანდელობაში თანამედროვეობაში ეს არა მარტო ხწნის ადამიანის ყოველ აზროვნებას ფიქრს ცხოვრებას აგუებს აჩვევს ის რაც მხოლოდ და მხოლოდ დანერგილია ეშმაკისაგან და აშორებს იმას რაც ღვთის წმინდა სიტყვებით იქნა ზეგარდამო გადმოცემული ეს იყო ესე იგი ზეპირსიტყვიერებით თუ წმინდა წერილით ჩვენამდე მოტანილი და მეტი რა ვთქვათ თავად მაცხოვარი განკაცდა მონის სამოსელი შეიმოსა იმისთვის რომ არა მარტო განცხადებულიყო წინაშე ჩვენსა არამედ ეს სწავლებინა ქცევაი ჭეშმარიტი როგორ ავსულიყავით ისევ სამოთხეში სასუფეველში და თავად არის გზა თავად არის ნათელი თავად არის სიტყვა თავად არის ყოველივე ჭეშმარიტება და აქედან გამომდინარე ადამიანმა მხოლოდ იმაზე უნდა იფიქროს ეშინოთის ზუსტადაც ღვთის საშინელი სამსჯავროსი რამე თუ არა წარწმდეს უფალი ბრძანებს
უფალი ბრძანებს რომ სადაც იყოს უნჯი თქვენი, მუნცა იყოს გული თქვენი. ანუ თუ კი თქვენ იუნჯებთ მიწაზე და ამ დროებითი ხანმოკლე ცხოვრებისთვის ზრუნავთ და ეს საზრუნველი აქ მიწაზე ვერ რჩება. და სულის ხორციდან გაყრის შემდგომ სამოთხეს ვერ დაიმკვიდრებს, ესე იგი შენ მარადიულობაში გაცვალე დროებითი. აი ეს შიში დაკარგა ხალხმა. ანუ შიში ჭეშმარიტი ღმერთის სამსჯავროსი. აქედან გამომდინარეა რომ აღარ ფიქრობენ, მოკლე აზროვნებით ფიქრობენ. ხოლო ლექსნი, რომელიც აი იწერება ვთქვათ, ღვთის წმინდა ასე ვთქვათ ნებით, რამე თუ ყოველი ნიჭი ზეგარდამოარში თავმავალი მამისაგან ნათლისა, სული წმინდით მიეცემა ადამიანს ეს და შეიძლება მიეცეს და წაერთვას კიდეც და შეიძლება მიეცეს ისეც რომელმან არა ღვთისთვის სათნოდ გამოიყენოს წარსაწმედელათაც კი ექმნეს ის ყოველივე რაც მიეცა. ვისაც აქ უნდეს მიეცესო და ვისაც არა აქ უნდეს და რაიც აიგონოს რო აქვსო მოვეეღოს, ხო? აქედან გამომდინარეა უნდა ადამიანმა ყოველივე ნიჭი რაიც კი ღვთისგან მიიღო, ღვთისთვის სათნოდ, ღვთის გულისგან სახარად და იმ საქმეს უნდა მოახმაროს, რომელიც მის სულს აცხონებს. დაგიკითხავთ ახლა თუ შეიძლება ხმა წინაპარეთას. აუცილებლად. მე მოვთქარუნებ ღრმა შორეთიდან. გზაში გავცვითე 7 შარუხი. შაბარდუხივით მკორტნი და მტერი დამგლეჯდა როგორც მგელი შავრუხი. ვერკინეს პარსებს, მონღოლ არაბებს იარებიდან ვარე შარავი, ცემდა ურჯულოთ ურჯულიანი ჭირივით მინეგულის მზარავი. მოუყვებოდი შავრა ბინდბუნდებს შორის აჭდილთა სიკვდილისათა, მაძლიერებდა რაიც ვერ მძლევდა არსთა განგებამ რაც მომისართა. ჯვარით ვაოთ ეშმა მაცდური, ავი გულის თქმა გმურზე ავაგე, ჩემი სოფლის სისხლით კირი მოვზილე და უფლის სახლი ძვლებით ავაგე. დრო მეწამული, მლეც და ლერწმებად ბევრჯერ სულისთვის ხორცი ვაწამე, არც ნებითა და არც ასიმხდალით, არ შემიბილწავს რაიც ვიწამე. ხმლის შუფრა შაშარს, ლეშს ვაძოებდი, სისხლის აფშიდან ვასმევდი შარბats, კვირა დღის ვიყავ თანამწირველი, წუხრით და ცისკრით ვათევდი შაბათს. 7,000 წელზე მეტი ხანია, რაც წამოვედი შუმერეთიდან, 7 ჯერ მომკლეს და 7 ჯერ აღზდექი მაცხოვრის მადლით უღრან მკვდრეთიდან. შენამდე მოվել, ახლა შენ გიჩდის, შორს წასასვლელად მერვე შარუხი. გელ შაბარდუხი ვერას დაგაკლებს, შენ არწივი ხარ ფერით შავრუხი, მე დავიღალე, ახლა შენ გიძვნი, ჩემს ჯვარს საზიდად, გული იმაგრე. გახსოვდე სიბრძნე, ჭრელი ხმალია, რწმენა და ლოცვა, ციხესიმაგრე. დიდი მადლობა მამო ესეთი. ხო არის ეს ქრისტიანული ხელოვნება. რა თქმა უნდა მამო, რა არ ვიცი, აი მობილური არის მამო, თუ შეიძლება რომ შემოვიყვანოთ რაღაცა, ისე ძალიან დიდი მადლობა მამო ესეთი. რა ვიცი, რა გითხრათ, მე არ ვიცი, აი ყველას ურჩევდი, რომ აი ესეთი რაღაცა თავი შვილები რო გაიღვიძებენ, თქვენი ესეთი რაღაცა ასმენინოთ და დამიჯერეთ რომ ბევრად უფრო ღირსეულები გაიზრდებიან და საქართველოს არ დაიკარგება შემდეგ რა თუ ესე დაიწყებთ დილას. გისმენთ და არა იმ სერიალებით, მაგრამ ესეც მინდა გისმენთ. ალო გამარჯობათ. გამარჯობათ. გისმენთ. ალო. გისმენთ გენაცვალა. ნუ სამწუხაროდ. ალო. გისმენთ გენაცვალა. გესმით ჩემი ხო? დიახ. დაგლოსეთ მამაო. ღმერთმა დაგლოს. ესო ქრისტემ დაგლოს. მადლობა. მე მინდა უთხრა მორწმუნე მრევლს, ვინც ისმენს თქვენს გადაცემას, რომ მე ვიცნობ მამა იოსებს და მინდა რომ უთხრა ამ ძვირფას ქართველ მრევლს, რომ შეიძლება ითქვას ისიც, რომ დღევანდელ სიტუაციაში ნუ მიწყენს ნურავინ, მაგრამ ეს სამწუხარო ფაქტია, რომ ჭეშმარიტი და ნამდვილი, აი ჯანმრთელად მოაზროვნე სასულიერო პირი არ არის ყველა. არიან
გამონაკლისები რომ კარგი თქვენ ეხა ის განკითხვაზე ერთად გაიყვანთ ეთერი მამა ისები რომ კარგია ვიცით მაგრამ ეხა ხებს ნუ განიკითხავთ ეხა რაღაც ის არა ქვია უაზროზარი იყო მამპატიის სმენეს ეს არა ქვია არ შეიძლება ეხა ნუ ისე ცოტა ისეთი ის არის მამა ისე დიდი სიყვარულიდან მოუვიდა ეხლა გარაუშავს იმ პიროვნებას ხო მაგრამ კი რო უყვარს მას ხებსაც ნუ განიკითხავთ არა ჩვენ ერთი საძმო ვართ გასო ქრისტეში ვართ ყველანი და ხო გასაგებია კარგი არის რომ ესე გიყვართ ხო რა ვიცი მამაო თუ შეიძლება მამაო აი ქრისტიანის დაწერილი აი საერთოდ ნებისმიერ ეს აი ხელოვნების ნებისმიერ სფეროში ხო მისი ნაზროვები აი ვინც აზროვნებს ქრისტიანულად ხო მისი სულ სხვანაირად ჟღერს ხოლმე სხვანაირად წდება სულს აი რატო არის მამაო ესეთი განსხვავება აი ადამიანის ზოგი არის სიტყვაზე არა მე ხა იმას კი არ იმაშვები რომ ვიღაცა სიტყვაზე ვინც არა ქრისტიანი რაღაც სუც წერს ხო შეიძლება ვიღაცამ შეიძლება დაწეროს რაღაცა ხო მაგრამ არის აი რაღაც სხვანაირად წდება სულს აი ხა მამაოს ლექსი ხო სასულიერო პირის დაწერილი ლექსი ხო ესეთი მაგალითად არა სასულიერო პირის არა ქრისტიანს არა მართლმადიდებლს არ გამოუვიდოდა რა ესეთი რაღაცნაირად აი სულში ჩაწოდა ხო თუ შეიძლება მამაო რატო ხდება ხოლმე ეს რაღაცა პატარა დეტალია თითქოს მაგრამ ამ დროს ამ ხელაზე უფრო წინ არის სხვა იმისგან დიახ ესე ვიტყოდი რა მე მამის თავზე იტყვის მე მინდა ერთი რამ თქვა აი დღევანდელ ჩვენს ცხოვრებას რო უყურებთ დიახ ერთი რაღაც მახსენდება რა ერთ-ერთი მამა ამბობს რომ ბოლო ჟამსო ადამიანები ისწავლიან სხვადასხვა მეცნიერებებს და მიწვდებიან ყველაფერს მაგრამ დაავიწყდებათ ერთი რამე როგორ უნდა ცხონდნენ აი წეგან მამა იოსებმაც ზუსტად ეს თქვა რა რომ დასაბამის იბრძნისა არის შიში ღვთისა ახლა თვითონ სარწმუნება რა არის ხო მორწმუნე ადამიანი პირველ რიგში ფიქრობს ჩვენ წეგან მაგაზეც ვისაუბრეთ უკვე ხო რომ აღარ გამომიდეს თქვა ბევრი საუბარ და გამორება ეს არის ფიქრი ღმერთზე სარწმუნება რა არის სიყვარული შენ ფიქრობ ყოველდღიურობაში შენი სიტყვით შენი ქმედებით მე ესე ვეუბნები ხოლმე მრევლს რომ არ არის ძნელი და რთული ქრისტიანობა უბრალოდ იფიქრე რომ შენი ქმედებით შენი სიტყვით შენი დამოკიდებულებით მოყვასისადმი ღმერთს უფრო ახარებ ამით თუ ბოროტს როგორც დიდი ილია იტყოდა და ყოველ დღესა შენს თავს კითხო აბა დღეს მე ვისრა ვარგე ეს არის ძალიან პრიმიტიულია და ამასთან ფიქრობდი ერთს რა რომ თუნდაც ერთ-ერთი მამის წერილს კითხულობდი თანამედროვე მამის რომ დღეშიო ისეთი სიკეთე უნდა აკეთო რომ არა ერთი სიკეთე მაინც აკეთებო რომ ერთი დამლოცელი მაინც ყავდეს ამდენ ხილ და უხილავ მტრებს საწინააღმდეგოდ მიხვდი და სხვათა შორის აი მარტო ეს ერთი პატარა სიტყვა რომ ფრაზად გაიხადო ცხოვრებაში დილას რომ სახელიდან გამოდიხარ როგორც პატრიარქი ამბობს იჩქარეთ სიკეთის კეთება და ყოველ დღე რომ ვიჩქარო სიკეთის კეთება ხო თუნდაც აი როგორც ეხა ჩვენ ხელოვნებად საუბრობთ თუნდაც იმ ლექს როცა ქმნი იმ მოთხრობას როცა წერ ეხა თქვენ წარმოვიდგინეთ როგორ შეიძლება ეხლა ვაჟაბშაველა წაიკითხო და არ მიხვიდეს სარწმუნოებასთან ახლოს გამურიცხულია ესე იგი არ წაგიკითხავს ხო აზრიანად ხო თავისთავად თუ ეხლა ადამიანმა იცი ვაჟაბშაველა და ჩვენი ესე დიდი წინაპრები გამურიცხულია რომ ღმერთამდე არ მიხვიდე გინდა პოეზია გინდა მაგალითად მოთხრობები ხო ეს არის გამურიცხული ამიტომ ამბობდნენ და ამიტომ ვამბობთ საერთოდ ნებისმიერ ქმედებაში ქართველობა და ქრისტიანობა იყო ერთი მცნება ყოველთვის. მეგონი დამეთანხმები არა მამა ისე. ჭეშმარიტად. ხო და იგივე ვთქვათ, ხშირად მახსენდება ხოლმე აი ავიღოთ ღმერთმა ნათელი შემყოფა შემთთვის უსაყვარლესი ოჯახია გოდერძი ჩოხელი. ესეთი დიდი ბუმბერაზი ადამიანი გოდერძი უკაცრავდა გოდერძი ჩოხელის პიროვნებაზე შეიძლება თქვა აი ქართული ხასიათი ანუ მე რაიც მინდა თქვა რომ სანამ ჩვენს გვერდში ადამიანის ყურადღებას არავინ არ აქცევს მით უმეტეს ვისაც ძალუც და როცა აღარ არის პიროვნება ხან დღეობები დაწეს და რა თქმა უნდა მე მადლობა უნდა უთხრა საერთოდ რაიონს გუდამაყარ მთლიანად თორე მის მხარეს თორე მართლაც გოდერძის აფასებდნენ და ეხლაც აფასებენ მაგრამ მე ზოგადად საქართველოსზე მაქვს საუბარი ხო რატომ მოვიტანე ხა გოდერძი შოხელი გოდერძი ამბობდა რომ ვაჟაბშაველაო ღმერთს გადმოუვარდა უბიდა და მე კიდე ვაჟაბშაველას იცი რა ერთ-ერთი მამა ამბობს რამდენადაც დიდია პიროვნება იმდენად მისაბაძია მისი ქმედება რამდენადაც დიდია შენი შემოქმედება იმდენადაც გბაძავს
ახალგაზრდა თაობა, ეხლა ჩვენ წეღან ვისაუბრეთ, განსაკუთრებით ჩვენ ვსაუბრობთ ახალგაზრდობაზე, ხო, თორე ეხლა მთელი ერი და მთელი კაცობრიობა თითოეული ჩვენთაგანის მოსახსენებელია, ხო? იმიტომ რომ ყველა ჩვენი ძმა არის, ყველა ჩვენი მოყვასი არის. ხო და ამიტომ მე მინდა ვთქვა, რომ იცი რა არის, უნდა იფიქრო, ჯერ ეგერთი პოეტობა ადვილი არ არის. რაც განსაკუთრებული დაფერთხილი ნიჭი არის, ხო რაღაცა. რა თქმა უნდა, ხა მე არ მინდა კიდევ ერთხელ მინდა რაღაცნაირად არ გამოვიდეს რაღაცა, მაგრამ მიკერძობ, მაგრამ ეხლა ტარიელ ხარხელაურს რო წაიკითხავ, აქ გამორიცხულია. მე საერთოდ ერთხელ თქვი რა, სუფრასთან ვისხედით, ხა ხელოვნება, ქრისტიანობა და ტრაპეზი ძალიან ახლოს არის ერთმანეთთან. და მე ერთხელ თქვი, რაღაცნაირად მინდოდა მეთქვა რა, რომ ღმერთი უფალი თუ შენ მიუდგები გონივრულად, გამორიცხულია რომ ვერ დაინახო პოეტში, კომპოზიტორში, მომღერალში, იმიტომ რომ თუ არ შეგეწია შენი ფარველი ანგელოზი, თუ არ შეგეწია სულიწმინდა, გამორიცხულია რომ შექმნა. კიდე ერთხელ მინდა ვთქვა რა, ეხლა ძალიან ხშირად ეხლა მე მთის კაცი ვარ და ყველა პოეტს შემოვლე და ყველას დიდ პატივს ვცემ. გარდაცვლილებს ეხლა როგორ შეიძლება ლადო ასათიანზე, ან მე საერთოდ კურთხევრობაზე კი არ საუბრობ, მე მივხვდით ეხლა რა მინდა ვთქვა ამით, რომ ძალიან ხშირად ტარიელ ხარხელაურის წიგნი გვერდით მიტევს. ხევსურული შემოქმედება, ვთქვათ, ხა შოთა არაბული, ხა პოეტი არ არის, მაგრამ ძალიან კაი მწერალია, მეცნიერია და არის, მე მინდა უთხრა ძალიან ბევრს, რომ არის ძალიან კაი ბროშურები, ვთქვათ, ხევსურული ტრადიციები და ნარჩევი ხევსურები. აქ არის ისეთ მამაც ხალხზე. თქვენ წარმოიდგინეთ, იქ არის საუბარი, რომ მე-17 საუკუნეში ეხა დღეს თავის ქალას რო ხდიან, ეხა მე ცოტა ოდნავ. დიახ, რა თქმა უნდა. გადაუხევ, თუ ცუდად არ გავმივა. და მე-17 საუკუნეში ხევსურმა ადამიანმა გააკეთა თავის ქალის ოპერაცია. წარმოიდგინეთ, ეხლა რითი უნდა გაეყუჩებინა, ხო? რაღაცა მცენარეებით. და ჩვენ ეხლა 21 საუკუნეში გვიკვირს, რომ რაღაცა ხდება. როგორც ამბობს ეკლესიასთან, რომ ზის ქვეშეთში არაფერი ახალი არ არის, რადგან ყოველივე ახალი კარგად დავიწყებული ძველია. და აი ამიტომ მე მინდა ვთქვა, რომ ეს შემოქმედება, რომელსაც მიყავხარ ღმერთამდე და პირველ რიგში შემოქმედს და ღმერთს შორის არის ერთი რამ, პატრიოტიზმი. მამულიშვილური დამოკიდებულება იღვიძებს, მიხვდით? მამულის სიყვარული. როგორც ამბობს, არ ვიცი, უკაცრავად მე მინდა ვთქვა, მუხრან საქმე მურმას, რომ საქართველოა, რა საქართველო, უსვეტი ცხოლო, უგელათო, უალავერდო. ამას რო კითხულობ, მე უკვე იცი რა არის, უკაცრავად და მე ყველას შედევათ ხო, აღარა გაქვს, იცი იმის მოსმენსურული ხა ცელქი წვიმა და რაღაც ალახიანი თოვლი მოვიდა და მე შენ მომენატრე და რა არის დაიღალა კაცობრიობა კი არა. არის ახლა მოусმინეთ შოუ ბიზნეს რა და მე მინდა სხვადასხვა მე მინდა ბიჭებს უთხრა რა. კაცებს მინდა უთხრა რა. იმიტომ რომ თაობა მოდის, გიორგი ხა ჩვენთან მოდიან და ერთხელ ერთმა თქვა, რომ ისე მე-11 კლასელი იყო რა და მომიტანა თავისი პატარა შემოქმედება რა და მე შენდობავს თქო ყველას და მით უმეტეს მინდა ბიჭებს მოზარდებს უთხრა რა, რომ სულ ყელის გამოწეულ ფორმაში ნუ ხართ და ნუ ეხვეწებით ამ შეყვარებულებს და თავს ნუ იკლავთ რა. ეხლა მე კარგად მინდა ყველაფერი გამიგოთ. იცი რაღაცა მოთხრობაა და მე ეს გაეკიდა და მუხლი მოუხარა ამ გოგოს და უთხრა, რომ მე მაპატიე ნებით ახსავსე. არა, იცი რა, ნებასაც რო თავი დავანებოთ, აი, სიმღერებს დაუკვირდით. სიმღერებს თანამედროვე შოუში. ეხლა მე პატრიოტიზმი რატო ვახსენე? დაუკვირდი რა, სად არის მამულიშვილობა? თუ რაღაცა ძვერს თუ ჩართავ, თქვა, ხმალი ავლესოთ ქართველებო. ის რო სისხლი აგიდუღოს. მაგიტომა ბრატო, დილი და საღამოდე ჩართავ ამ რადიოს. უკაცრავად ყველას შენდობას თქო, არის რაღაცა ქართულად არ გამოც ახლა მე რო თქვა მძღოლი რა, მაგრამ აი შოფრული დონის სიმღერები და 10 ბალიანი შეფასებით უმაღლესი ქულებით და ახალგაზრდობა ხო ვახსენეთ, ყური ამას ეჩვევა. წმინდა ეპისკოპოსი გაბრიელი ამბობს, რომ აი ზუსტად მად მივდივარ, შემოგევლეთ, რომ წმინდა ეპისკოპოსი გაბრიელი ქიქოძე უდიდესი პიროვნება ამბობდა, რომ მოზარდსო ყურები თვალებში აქვს და თვალები ყურებში აქვს. იმიტომ რომ ასაკია ისეთი, რომ რასაც ისმენს ის ჯერა და რასაც ხედავს იმის წამს, მიხვდით? ერთად არის ეს ყველაფერი და აი ეს სწორედ თქვენ კარგად ვზანით. გემოვნება დაიკარგა, ყველაზე მთავარი ეს არის და ეხლა უყურე ნახე რა ხდება, ხდება საზოგადოების გაყოფა. ვინც დარჩა ამ პატრიოტიზმით სავსე შეგრძნებით, ვინც დარჩა ამ ვაჟაფშაველასი და
რა ვიცი გალაქტიონის და შოთა ილია აკაკი ვაჟა და გალაქტიონი როგორც იტყოდნენ ხო ვინც დარჩა აგერ თუნდაც ავიღო თანამედროვე პერიოდში მამა იოსების შემოქმედების მხარეს ეხლა მხარეს რატომ ამბობ იცი იმას არ აინტერესებს ეს როგორც მე უკვე გითხარით ლურჯი საღამო და ცელქიწვიმა და ტალახიენთოვლი რა შემოქმედებაში რასაც მთელი დღე სცენაზღერე და ვისაც კიდე პირიქით ეს არ აინტერესებს და აქეთ ადგას იმას პირიქით უკვე აღარ უნდა ეს შენი ვაჟა და ყველაფერი და თქვენ წარმოვიდგინეთ უკვე ჩვენი მესამეთ ვახსენეთ და მეს ვახსენებ ამბავს რომ ჩვენ სწორედ იმას ვამბობთ რომ არ გვინდა რომ ახალგაზრდობამ კი არა ძველგაზრდობამაც რომ დაკარგოს ჩვენი ტრადიციები ჩვენ სისხლით მოვედით დღემდე სისხლით ქართველი კაცი ომში რომ მიდიოდა ხომ ღეროდა იმედით მიდიოდა და იმიტომ და რა ამღერებდა რისი იმედი ქრისტეს იმედი ღვთის იმედი აი თქვენ წარმოგიდგენთ აი ზუსტად ეხლა მე მინდა ძალიან კარგია ეს რომ შევეხედოთ იმიტომ რომ აი ამ ხელოვნებამ დღევანდელი ჩვენი სტუდიაში შეხედა გამრავალფეროვანა რა ეხლა თქვენ წარმოგიდგენთ რას მომაქვს მაგალითად სასო წარკვეთილება უიმედობას ხო უიმედობა რას მომაქვს ურწმუნოებას ხო მამები ამბობენ რომ როგორც არსებობს მაგალითად მრუშობის დემონი, ასევე არსებობს დემონი სასო წარკვეთილების. არა და მე მინდა ვისაკრებ შეტყოდა თქვა რომ ამაზე დიდი ცოდვა არ არსებობს, იმიტომ რომ თვით იუდასაც კი რომ შეენანა მიუტევდა უფალი. ჩვენ ხო ვიცით არა იუდა იმიტომ კი არ წარწყდა რომ თქვა ესე მოხდა, იმიტომ რომ შიშთვილება ხო თავი მოიკლა. აი მე მინდა თქვა ეხა დღეს სხვადასხვა საინფორმაციო პროგრამები რას უკეთებენ რეკლამირებას, როგორც უკეთებთ ბილწიტყვაობას და ამდენ წელს გოგომ თქვა თავი მოიკლა, იმდენ წელს იქიდან გადმოხდა, ამის გახმაურებაც არ შეიძლება, იმიტომ რომ ახალგაზრდობას ეს გმირული საქციელი გონია. და აქედან გამომდინარე, იცი რა არის, აი უფალი ამბობს, რომ გარდაუვალია ცოდვა დედამიწაზე, მაგრამ ვაი კაცისა მისგანაც ცოდვა მოვიდეს. ჩვენ ახლა ვინმე ზიზღი კი არ გვალაპარაკებს, მე ერთი რამე მინდა თქვა რა, რომ როცა შენი მოყვასის ცოდავს და შენ მას არ ამხელ, შენ თანაზიარი ხარ იმ ცოდვის. ეს იგივეა რომ ხედავდე რომ ადამიანი ხტება კლდიდან და შენ გახარ ხელდაკრეფილი და უყურებ როდის გადახტებ, შენ თანაზიარი ხარ იმის. დაახლოებით უფრო მარტივად რომ შევადაროთ ადამიანს რომ გაუმზადო იარაღი, ტყვია დატენილი იარაღი და მისცე რომ აჰა ეს როლი ადამიანს ორივე ხო თანაზიანი ხარ. ესეთი დამოკიდებულებაა რა. დღეს ახლა აი ჩვენ ვუყურებთ 1000 შოუებია ხო, თქვა უამრავი დაპირისპირება, აი კარგია მეთქი მე ვთქვი, აი მრავალფეროვანი გახდა უცბად ჩვენი საღამო რა. ხო? და ყველაზე მეტად რა მინდა, აი უტევენ განსაკუთრებით ეკლესიას და სარწმუნოებას და ვინ უტევს, იცით? მე მინდა უთხრა იმ ხალხს, ვისაც აი ერთხელ ბოლოს ახსარება როდის თქვეს. აი ბოლოს ახსარება შეიძლება არ თვითქეთ არასოდეს. მით უმეტეს მამაო. ვინ არის მათი სულიერი მოძღვარი? ვინ არის საერთოდ? იმიტომ რომ არ ყავდა შედანო წვლიშვილი ახლა მე სასულიერო პირი რომ გამოვიდე მაგალითად და ყველაზე ირონიული არ ვიცი ხა რა გამომივა ახლა რომ ახლა ჩავერიო მაგალითად ბალერინების პროფესიონალს და მე რო რაღაცა თქვა ხო? მე ვამბობ ერთ რამეს, მე რას ვიცი, როცა მივიდვარ მაგალითად თქვა ნებისმიერ სტრუქტურაში ხო? მე იმიტომ ვსვავ შეკითხვას რომ არ ვიცი შვილო, ვეუბნე, მე რაც ვიცი, კი მხედავ შემოსილი ვარ იმით. ხო? ამიტომ მე მინდა ერთი რამ თქვა რომ ეკლესიაზე და სარწმუნოებაზე საუბარს უნდა მოვერიდონ. უნდა მოვერიდონ. იმიტომ რომ ეს პირველ რიგში არის სულის დამღუპელი. არა ეკლესიურები მით უმეტეს. აი არა ზუსტად ეკლესიური მე მახსოვს ჩემო გიორგი მამაო მით უმეტეს თქვენ კარგად იცით რომ აი ახლა აი რამდენი იქადაგებს უწმიდესი მეორე დღესვე თუ იმ ღამეს არა ამოვარდება ანტი შენ წარმოვიდგინე კადნიერება ნახე კადნიერება ნახე ჯერ საერთოდ ვინ განიკითხავს ვისგან იკითხავს მიხვდი და ლამის არის კი არა ჩვენ ნახეთ არაერთი გადაცემა მე არ მიხა გვარები ერმა ძალიან კარგად იცის რა და უკვე რომ ისე უფლება პატრიარქ შკუას დაარიგებენ და Facebook-ზე არიგებენ კიდევაც რა და თქვენ წარმოვიდგინეთ მე რამე და ეხლა ჩვენ წაღან შევეხეთ გემონებას უწმიდესმა თქვა რომ ესეთი შეურაცხყოფა არ ყოფილა საქართველოში რაც ეხლა საშინელება სურათი რო დაიხატა ხო და ამ დროს მაგ ქალბატონს რომელთმა გაუნათოს ჭკუა და გონება და სინანულში ჩააგდოს თქვენ წარმოვიდგინეთ ის ხალხი ვინც პატრიარქს მუხს უდრეკს და ხელზე ემთხვევა აჯილდოებენ
იმით რაღაცა ის მოიგონეს ახლა და ჯილდო მიუძღვნეს. მიხვდით თქვენ? და აი ამაზეა პატრიარქი ამბობს რომ ესეთი შეურაცხყოფა საქართველოში არ ყოფილა და ამათმა წარადგინეს რაღაცა ჯილდოზე. აი ეს არის ყველაზე მთავარი რა, რომ სადაც ჩვენ ვახსენეთ გემონებას, გონებაც უნდა ვახსენოთ, მამი და მე უნდა ვახსენო აუცილებლად კიდე აზროვნება და ერთგულება, მამი. აქ დავამთავრებ, შეიძლება ანზარი ან რაღაცა უკაცრად, მაგრამ აზროვნება კი არა, ერთგულება რა. და განათლებაც მე მგონი მანდ პრობლემა. აი მე მინდა თქვა რომ პატრიარქი ხშირად ამბობს, სულ სხვა არის განათლებული კაცი. მე არ მინდა, სხვადასხვა დიდი მადლობა რომ ეს თემა წამოწიეთ. სულ სხვა არის განათლებული კაცი, სულ სხვა არის წიგნიერი კაცი, სულ სხვა არის ნაკითხი კაცი. მადლიერი კაცი. და მადლიერი კაცი ხო საერთოდ ეხლა მე ძალიან ბევრს ლაპარაკობ. მადლიერი თუ არის ხა? მადლიერი, აი ძალიან კარგი თქვი რა, ეხლა რაღაცა ღვთისმადლით ძალიან მომეც. როგორი უმადურია ის ადამიანი, ვინც იმას ვერ დაინახავს, რაც ჩვენ პატრიარქმა გააკეთა. იუდას რომ მადლობა შეეწირა ღმერთისთვის, როცა წმინდათა წმინდა ზიარი მიიღო. მასში ბოროტი ვეღარ შევიდოდა, ხო? და მადლიერება რამხელა სიყვარულია და რამხელა გზნობა. თვითუფალი სახარებაში ხო წერს, როცა 10 კეთროვანი განკურნა და როცა მოტრიალდა იცი და განა 10-ნივე არ განიკურნეს და 9 იგი სადა არია. და იმ მიათეს ხო უთხრა წადი და შენ მარწმენამ გაცხონა შენ. აი ეს გინდა ძალიან დიდი მადლობა რომ წამოწეთ ეს თემა, მამო ალბათ ამატებ რაღაცას. აი წმინდა იოანე დამასკელი უბუმბერაზესი დოგმატიკოსი ბრძანებს. როდესაც ადამიანის სულიო ხორცსა განეყაროსო, თუ კი რაიმე მისდევს სულსთან, ეს არის მეხსიერება, რაც მთელი მიწიერი ცხოვრების განმავლობაში. მას იმ პერიოდშიც კი, როცა არ იცოდა რას აკეთებდა, ბავშვი რო იყო, ისიც კი ახსოვს, იმის მხედველიც კი ხდება. მერე მისდევს თან მხოლოდ და მხოლოდ სიყვარული. რა სიყვარული დაიტია გულში, რა სიყვარული ცხოვრობდა და არსობდა და ერთი კიდევ რამე რაც მისდევს, ეგ არის მადლიერების გზნობა. სხვა არაფერი არ მისდევს სულსთან. ამ სამი რამით მიდის. მეხსიერება ეს თავისთავად, მაგრამ ძირითადში სიყვარული და მადლიერება. სხვა არაფერი, არც განათლება, არც მრავალი ელემის ცოდნა, არც აბსოლუტურად გამოცდილება ცხოვრებისეული, არც სარწმუნოება არ მისდევს სხვათა შორის. და სასწოებამაც თავისი დაიხურა. რამე თუ როცა ადამიანი იყო ისეთი, რომ მას არ ქონდა სარწმუნოება, არ წამდა ღმერთის, ხო? რა არის სარწმუნოება? სარწმუნოება არის რაც შენთვის ჯერ უხილავიარს, არ გიხილია და ვითარცა ნანახი კონდეს ისე რომ წამს. შეიძლება გჯეროდეს ამა თუ იმ ადამიანის, გჯეროდეს რაღაცის, მაგრამ გწამდეს მხოლოდ ეს სიტყვა მარტო ღმერთის მისამართი არის ნათქვამი და არ გწამდა. გახვედი და იწამე. რამე თუ ის ვისიც არ წამდა, მას შეხვდები. და იმედი არ ქონდა ღმერთის, მაგრამ ნახე რომ ვინც ღვთის მოიმედენი იყვნენ, ისინი ეტარებენ. იმიტომ რომ უეჭველად მოუწევს ყველას 64-ში გავლით მაინც 6 დღე მაინც შეივლის 64-ში და ნახავს რომ ის ვინც სასოებდნენ უფალს, ისინი ეტარებენ და გული დასწყდება მერე. მაგრამ ყველაფერი გვერდზე იწევა, მიდის მარტო სიყვარული და მადლიერების შეგრძნება. ეხ უღრმესი მადლობა მამო და თუ შეიძლება ჩვენს აი ჩემთვის ყველაზე საამაყო ადამიანს და ჩემი რა ვიცი ცხოვრების სტიმული თუ შეიძლება დავარქვა და მე რა ვიცი დღე არ გავა რომ ისეთ არ ცოცხლოდე და არ სუნთქავდე და მე რომ მაგ ადამიანს ხედავ ხოლმე ჩემი გული არ ვიცი ცემას იწყებს და თუ შეიძლება მამო უწმინდეს წე ლექსი რო გაქვთ აი ეს რომ მიუძღვნათ ჩვენი გადაცემიდან იმიტომ რომ ჩემთვის ეხა მე საერთოდ აი ეს გადაცემა რო არსებობს საერთოდ და რა ვიცი საქართველოში რო ვარ და საერთოდ არ ვიცი დიდი დამსახურებაა მის და თუ შეიძლება რომ მიუძღვნათ ერთი რა უწმინდეს მე არაერთი ლექსი მაქვს მიძღვნილი მაგრამ მოდით ერთ-ერთ ლექსს დავიკითხავ ლექსი რომელიც არის დასათაურებელი ივერთა ნათლის მამა არსის საგდრისა მსახურო სიტყვისა სახიერისა ცხოვართა მწყემსო კეთილო მოძღვართ მოძღვარო ერისა სიბძნის და ჭეშმარიტების ნიადაგ მოქად აგეო ქრისტეს მართლმადიდებლობის საგალობელო ბაგეო ნეტავ ვინ მოსთვლის რამდენ გზის მადლის ქვაზე დადეო შენს უძღებ შვილებს უშრომლად წყალობა გვიწილადეო შენ ახარ წმინდა ბარძიმი საფრთო სახმილით სავსეო რომელიც საიდუმლო და ქერუბიმთ მიემსგავსეო უფლის მიერო სიმშვიდევ უღრუბლო ცაო ნათელო თუმც დნები მაინც ანთიხარ
სამკვეთლოს თაფლის სანთელო ჩვენ საზრდოდ გვაძლევ გოლეულს თვით ნაღველს იღებ მწარესო ღვინის მწდევ პურის უფალო იესომს გაგახარებსო ღვთივ შეწირულოს ვარაკო ერთი 1000 ჯერ დაგკლესო ხელით უბრალო გულითა თოვლივით უსპეტაკესო ცისკარზე მზეს ჩამოხკავხარ წუხზე კი სავსე მთვარესო სამარად ჩამოდ გეცოცხლოს მამა უნეტარესო ძალიან დიდი მადლობა მამაო და ხო მოგიდება ამ ლექს რომ მოისმენთ რა ამის ცრემლი მომადგა და მამა აი თუ შეიძლება აი ბოდიში ვიხდი რომ კიდე ერთი ცალი რომ მოვასწოთ მე მინდა რომ აი მომავალთაობას მამაო მიუძღოთ იმიტომ ძალიან ბევრი ხა მინდა რომ ესა რა ქვია მტრის გულის დასაწყვეტა თქვა რომ ეკლესიის მტრის რა თქმა უნდა და საბოლოოდ მტრები არ ხართ და ყველა უყვარ ხარ თქვენ ეკლესიას და აი თუ შეიძლება მამაო რომ თქვა რომ გუშინ უწმინდესმა მონათლა 1000-მდე ბავშვი ერთი ბავშვი პატარა გიორგი მეც მონათლე და აი ძალიან მიხარია ეს ყველაფერი და ძალიან ბევრი ბავშვი დადის ტაძარში აი რა ვიცი სახელი და გვარებსაც ჩამოვთვლი თუ უნდათ მაგრამ ძალიან ბევრი გამოვა და ვერ მოვასწრებ ჩემი პატარა ლაშა ბასილაშვილი რა ბევრი ბავშვები არიან და მინდა რომ აი მომავალთაობას რომელსაც ვერასოდეს ვერ გადააგვარებს ვერც ერთი სერიალი და ვერც ერთი მამაოს ილია პატარა და თქვენი შვილები არ ვიცი მე ჩემთვის არ ვიცი აი მზესავით იყვნენ იმ დღეს რომ ვნახე და თუ შეიძლება მამო აი ამ ადამიანებს რომ მიუძღვნათ მამო ამ ბავშვებს ეს მომავალთაობისათვის რომ ეს იცოდნენ და არა რაღაცა სერიალები იმიტომ რომ გული აზენწყდება იცით მამო ცოტა დრო დარჩა და ვიტყვი რომ ქალაქში იზრდებიან ადამიანები და აი მამაომ რო ახსენა რეგიონებში უფრო მეტად სიწმიდიდან გამომდინარე და ყველაფერიდან გამომდინარე მეტ იმას ინარჩუნებენ ან წინაპართა იმას ეგად ბავშვმა მკითხა რომ მამაოს თუ შეიძლება დაუსვიო ადათ წესებზეო კითხვა ვერ მოვასწარე ამასთან თას იქ უფრო ინარჩუნებენ ანუ ფაქტიურად ცენტრს ინახავს რეგიონები რომელიც აი ამ სერიალებში და იმაში რეგიონები გამოყვანილია იმად ამ დროს რეგიონი არის წიგნი მთელი ცხოვრება დილას რო იღვის და დილნა საღამომდე არის წიგნი ის მთელი შენი არსებობა ამ რაიონში ცხოვრება და ამიტომ მიყვარს რა ვიცი მე რაიონელი ხალხი აი ჩემთვის არიან რა ვიცი აღმატებული და თუ შეიძლება მამა რომ ამ ადამიანებს წაუკითხოთ რომ ბატონო რა ვიცი ამათაც უნდა რაღაცა სუნთქვა იმით აი რაც თქვენ გაბადიათ ეხლა რა ვიცი წიგნი გაქვთ ისეთი მაქვს ასეთი ლექსი ჭეშმარიტების ბალადა ანუ მეორე სათაური აქვს ცხონების ციხე ციხე წარმოვიდგინოთ არა საპატიმრო და საპყრობილე არამედ შეუვალი გოდოლი რომელშიც ვერ აღწევს ეშმაკი ხოლო ჭეშმარიტების ბალადა იმდენად რამდენადაც ყოველი სიტყვა უფლისა ჭეშმარიტი არის და უფლის მიერ ყოველივე რაიც გვასწავლა ჩვენ იქიდან გამომდინარე ანუ სარწმუნოება ლოცვა თამდავლობა სიყვარული სასოება ეს ყოველივე ავკინძე ისეთნაირად რომ ბავშვმა რომ წაიკითხოს ფაქტიურად საფეხურებრივად მიხვდება როგორ უნდა გაიზარდოს და როგორ უნდა წარმართოს თავისი ცხოვრება რომ უეჭვილად მივიდეს ცხონებამდე მადლობა ჭეშმარიტების ბალადა ოღონდ დიდი ხნის წინ დავწერე და არ მახსოვს პირად შეიძლება შემეშალოს და წავიკითხავ კი ბატონო როგორც ინებეთ ცხონების ციხე ავაგე გული ვახმარე ცხავადა საძირკვლად აღთქმა დაუდე მრწამსი დავადგი ქავადა სიმდაბლის ჭერი დავხურე მარხვა დაუდე ზღვარადა კირიც რემლებით მოვზილე ოხრა დავკიდე ზარადა ტინის კედლებზე დავასხი ტროპარ კონდაკნი ჯვარადა ფსალმუნებისგან დაუწან ჯაჭვის ჩაბალახ ზარადა სთვად მოუგსოვე ჯარაზე ჭირთათ მენისა ფარაჯა სატევრად სკვნილი მივეცი ღვთის სასოება ფარადა რწმენის ბექთარი მოარგე სიბრძნე შევაბიკარადა გალობა კვართად ჩავაცვი ლოცვა აუნთე კვარადა ქრისტეს ცნებებით შევბეთქე მნედ დაუდექი თავადა სინანულის წვრით განბანე წუხრით შევღებე შავადა კდე მისა კიბე ავყუდე მაღალ ცხენიან ჩარდახსა მობილმა ზურგი თავზიდე ცოდვებით სავსე ზარდახშა მე როგორც ნეულ სასალი სულ ხორცით მყოფი ავადა ხსნელს შევეკედლე მორჩილად წემს მივებარე კრავადა სახარებიდან მივართვი ღვთის მადლით სავსე კალათა მშვიდობის მტრედმა ფრთოსანმა მის ჭერში მოიკალათა 4 კუთხივ კოშკნი მივადგი 4 სამშვალის მგვანადა ჭეშმარიტება დავარქვი ქვის გოდოლს სახელგვარადა ჯოჯოხეთიდან მოადგნენ ქაჯმა ჯუნები ჯარადა შურს სიყვარულით რომ სძლია ის ჩაუდვიათ ჯავრადა
სხუდეს ვერც არა დააკლდეს კლდის ქიმზე მდგარ საცალა და ნირიც ვერ შეაცვლევინეს ამაყადა დგას კვალა და ასეთი არის მოყვასო ჭეშმარიტების ბალადა ვინ მადლით შემოსილია ვის ცოდვა აძევს ბრალა და ცხონების ციხე ავაგე სიბრძნე შევაბიკარა და ვისაც სურს რწმენით შევიდეს ლოცვა აუნთოს კვარადა ძალიან დიდი მადლობა მამაო აი მინდოდა რომ იმ ადამიანებისთვის მეთქვა რომ ვინც ახლა რაღაც თანამედროვე რაღაცა კრეატიულ რაღაცებს ქმნიან ვითომ და ხელოვნებას მე ვერ დავარქვე მათ შექმნის მაგრამ აი ამას ვერ მოერევით ვერაფრ თქვენი ანუ ეს ერთი ლექსი ჭამს მარტო იმას რაც თქვენ გიშრომიათ ტყუილა და რა ვიცი წყალში ჩაიყრება მალე და ეს სულ დარჩება და თუ შეიძლება მამაო დაამატო და რას ურჩევთ კიდე აი იმიტომ რომ 40 წამი დარჩა დიახ და თქვა რომ არავინ არ გაიგოს რომ დღეს ჩვენ რაღაცა გავყავით ვიღაცას ვაქეთ ვიღაცას ვაძაგეთ პირიქით ყველას როგორც ჩვენ წევან თქვით რომ ყველა ჩვენი არის ჩვენ ყველა ნეტავს ხონდეთ ღმერთის წყალობით რა ამიტომ დღევანდელი დღე უნდა მიიღოთ სიყვარულით და რა ვიცი რა ერთადერთი სიყვარული არის მაცხონებელი და პირიქით ვინმე ვერ გაიგოს შენდობას ვითხოვთ ხო ესე ჩვენ დაგვინდა რომ ის რაც იყო ეროვნულობა არ დაკარგოთ ამასთან პატრიარქმა თქვა ერთად ქართველის დღეს ყველაზე მეტად ქართველობა აკლია ქართველობას დაულოცავ ხალხს რა აი ეს მინდა რომ ვინათრო და ვიბეჭდეთ რა მამაო გაიხარეთ მამაო ძალიან სამწუხარო არის მამაო ეს დრო რო ამოიწურა და რა ვიცი კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და აუცილებლად მოგიწვევთ მამაო კიდე რა ვიცი ძალიან გული დამწყო ბევრი რამ დარჩა კიდე გასარჩევი თემა და ყველას რა ვიცი გუში მამაო მე ისეთი რაღაც ვნახე რომ უწმინდესის ნათლობა რო იყო ათასობით ადამიანი ამას ვინ მოერევა ამას ეს არის ღვთისგან და ღმერთს ვინ მორევია როდის ძალიან გული დამწყლა მეც მამაო და ისე რა გიო საკითხი უნდა მოვინიშნოთ ხოლმე აუცილებლად შემდეგში აუცილებლად მოგიწვევთ მამებო აუცილებლად მოდიშთ არა ძანდებოდეთ თქვენ და ესა გემშვიდობებით ისა რა ქვია იქითა სამშაბათს დაგიბრუნდებით საღამოს 9-ის ნახევარზე ბოდიშ გიხდით თუნამე გადაგვეცდა იმიტომ რომ რაღაცაით ემოციურად გამოვიდი მე ჩემზე რა თქმა უნდა მამებზე არ მაქვს საუბარი და იქითა სამშაბათს საღამოს 9-ის ნახევარზე დაგიბრუნდებით კარგად ძანდებოდეთ მე კი გახდით გიორგი დარასელია და მამები გახდნენ ჩემი სტუმრები რომლებიც არ ვიცი გაიხარეთ